გამარჯობათ, თემუს ამანათები ჩამოვიდა და მოდით ერთად გავხსნათ თან დაურთავ ფოტოებს, როგორი იყო სარეკლამო ფოტოებში და როგორი ჩამოვიდა და ერთად შევაფასოთ, მოდი როგორი ხარისხის ნივთები იდენტობით, როგორი ხარისხის ჩამოვიდა. ეს არის თმისაბნევები, რომლებიც ძალიან ლამაზი ჩამოვიდა. ფოტოში და ზუსტად ასეთივეა და ძალიან მომეწონა, ძალიან საყვარელობებია, რასაც ქვია. ისეც ეს არის კაბა ტიგროვის, რომელიც ჩამოვიდა ძალიან ლამაზი, ზუსტად ისეთივე, როგორიც ფოტოში ჩანდა, თავის სარეკლამო ფოტოში ძალიან მომეწონა, კმაყოფილი ვარ ამ შეკვეთით. ძალიან კარგი ხარისხის რაღაცები ჩამოვიდა. ნუ იყო შემთხვევები, როდესაც ხარისხი მართლა არ მომეწონა აქედან ჩამოსული ნივთების, მაგრამ ანუ ბევრი მაღაზია, რომელსაც დააკვირდებით და აქვს კარგი შეფასება, იმის მიხედვით თუ გამოვწერთ, ძალიან კარგი ნივთები ჩამოდის. ეს კაბაც ძალიან კარგია, კარგი შეფასება ქონდა და მეც კმაყოფილი ვარ. ასევე მაღაზიებს დავაკვირდი და აწერია, რომ ანუ გავლილი აქვს შემოწმება და ნიშანიც აქვს სპეციალური ამ შემოწმების და ჩემი აზრით ამ მაღაზიებიდან გამოწერა ღირს, რადგან უკვე გავლილი აქვს მას ის პროცედურები, რომ შეძლოს სათანადოდ ვაჭრობა და ეს ჩვენ დაგვეხმარება იმაში, რომ კარგი და ხარისხიანი პროდუქტები გამოვიწეროთ. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დამილაიქეთ, ძალიან გთხოვთ. მადლობა ყურადღებისთვის. სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ანბოქსინგი.